მოგესალმებით, მედია კავშირი ობიექტივი აგრძელებს მუშაობას, ეს გადაცემა სამართალია, მე მის წამყვანი ვახტანგ ბეგიაშვილი გახლავართ. ჩვენ უკვე რამდენიმე გადაცემებია უფრო სწორედ მთელი ციკლი გვაქვს ანჩისხატთან დაკავშირებით და დღესაც მინდა ეს 1 საათი დაუთმო ანჩისხატზე გადაცემას და ამასთათვის სტუმრად მოვიწვიეთ ბატონი ზაზა ნანობაშვილი, რეჟისორი, ანჩისხატის ისტორიის მკვლევარი. დიდი მადლობა ბატონ ზაზა, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ხართ. ყოველთვის ჩვენ თავიდანვე აღითქვით, რომ მედია კავშირი ობიექტივი გააშუქებდა ამ ანჩისხატთან დაკავშირებულ მოვლენებს და ძალიან საინტერესო გადაცემები გამოგვდის ხოლმე ანჩისხატის ისტორიაზე, თვითონ ტაძარზე და ასე შემდეგ. დღეს რა მდგომარეობა ამხრივ ბატონ ზაზა, იმიტომ რომ მე აი ჩვენ ტელემაყურებელს ახლა მაგის შეხსენებაც არ ჭირდებათ, რომ ანჩისხატს რა დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს სასულიერო ცხოვრებაში. და აი ერთ სიტყვებსაც კი მოვიშველიებ ბერი გაბრიელის, სანამ ერი მუზეუმიდან ანჩისხატს არ დააბრუნებს, აწყურის ღვთისმშობლის ხატი არ გამოჩნდება და ივერიის ღვთისმშობლის ხატი არ ჩაუმზადება, როგორ გაგაბწყინდება საქართველო რა. კი, მოგესალმებით, სადღესასწაულო დღეები არის, თავის სულიერ ბრძოლებთან ერთად, მე საერთოდ მიყვარს ესეთი რეჟიმი, როცა სიმართლე არ არის მკვდარი, ესე უხაშად რო ვთქვათ და რეაგირება ხდება ყოველ სამართალ უსამართლობაზე. როგორც თავრობის, ისე ერის, ანუ ჩვენ სულში რა განწყობა, რა მენტალიტეტი გვაქვს, რითი მოვედით აქამდე, ამასთან დაკავშირებით ნებისმიერი შტრიხი, თემა, თანამონაწილეობას გიზიდავს ყოველთვის, ასე ვთქვათ, უსჯულოება, მაგრამ ჩვენი დაფიქსირება, ჩვენი სწორი ღვთისადმი აღსარებლობა ყოველთვის, ასე ვთქვათ, გვიცავს შემდგომ და უფარის ყოველთვის მაშინ გიცავს ადამიანს და იმ ადამიანთა ჯგუფს და მორწმუნეებს, როცა ადამიანები გამოხატავენ, როცა ისინი აღსარებლებია, როცა ისინი თამამად, ხმამაღლა გამოხატავენ და ასე ვთქვათ, არ ეშინიათ აი ამ სიმართლისა, რასაც ჩვენ დღევანდლამდე სუნთქავთ, რითიც სუნთქავთ და რითიც ასე ვთქვათ, ხვალინდელი დღეც გვინდა რომ მომავალს გადავსცეთ, თუ კი საქართველოს აი ესეთი სულიერი მისია ბოლომდე უწერია და მე დარწმუნებული ვარ, რომ პირიქით ეს არის ჩვენი მთავარი, ასე ვთქვათ, გეგმა, ჩვენი მთავარი გეზი და ეს გზა. რაც შეეხება ბატონო ვახტანგ კინოულ თემებს, რაც ანჩისხატის დაბრუნებასთან დაკავშირებით ხდება, არის თემები, რომელიც არის მუდმივი რეჟიმის, ეკლესიური საეკლესიო წესები, მისი ასე ვთქვათ გარდახტომა და მისი დაცვა მუდამ ჟამს რო გვევალება. მაგრამ არის კიდევ ასე ვთქვათ რაღაც განსაკუთრებული დღეები, როგორც ამ დღეებში ჩვენ ვიხილეთ, როცა ასე ვთქვათ ერმა თავისი სიმტკიცით უპასუხა. მე ორი სიტყვით აღნიშნავ, ბევრს არ განვავრცობ, მომეწონა ორგანიზება თვითონ ყველა მხრიდან დამოკიდებულებებით, რაღაც კუთხით სახელმწიფოს მხრიდან შეიმჩნეოდა ორგანიზებული ნაბიჯები, უფრო ასე ვთქვათ, სწორი დამოკიდებულება საკითხების მიმართ, რომ კი ბატონო, არ უნდა იყოს იცით რაღაც, ახლა ერის გამოხატულება არ უნდა იყოს. ჩვენ მაგალითად ვიცით დიდი მაგალითები ევროპაში, როდესაც თვალხილულად შევეხეთ რაღაც თემებს, არის ქვეყნები, იგივე შვეიცარიის მაგალითი შეგვიძლია თამამად. როდესაც მათ რაღაც საკითხები, რომელიც ასე ვთქვათ, მსოფლიო რაღაც პოლიტიკაში არ ჯდებოდა, ხო რეფერენდუმის წესით წყვეტდნენ ამ საკითხებს და ბევრი ქვეყნის მაგალითები ვიცით, ერის ასე ვთქვათ, გამოკითხვის დონეზე ხდებოდა ეს საკითხი და ყოველთვის იცავდნენ აი ამ კულუარებში და საეკლესიო კანონებითაც და ხალხის დონეზეც იცავდნენ თავიანთ ასე ვთქვათ მენტალიტეტს და ჩვენს მით უმეტეს მშობლად უგმართებს ამ ყველაფრის დაცვა. ასთან დაკავშირებით ახლა ანჩისხატის ხატთან დაკავშირებით ეს ხო კიდევ ვიმეორებ მუდმივი თემაა, 20 საუკუნიანი თემაა, სადაც ქრისტეს დიდება, იქ ყოველთვის მისი ხატის დიდებაა, სადაც ხატის დიდება და ქრისტეს დიდება იქ ყოველთვის ბოროტი იბრძვის, სადაც ბოროტი იბრძვის, იქ ყოველთვის ხალხი იწუთობა მე ამ სიმართლეში და ეს მთელი ასე ვთქვათ ციკლია და აქედან გამომდინარე, მგონი არ მოვაბეზრებთ ჩვენ მაყურებლებს. თვითონ ამ ხატსაც საინტერესო ისტორია აქვს. აი ჩვენ ტელემაყურებლებს რო აუხსნათ, რომ ავგაროზმა რომ ხატვარი გააგზავნა ხატვარმა ვერ დახატა და უცბად ტილო აიღო ესო და მიიდო სახეზე და გადავიდა ის და შემდეგ ღამე გზაში რო შეისვენა გაბწყინდა ეს გზაშიც გაბწყინდა ედესაში თვითონ სავგაროზიც მოარჩინა ბოლოს და ამდენი სასწაულო მოქმედი და ამხელა სიწმინდე გვაქვს საქართველოში ჩვენ და ჩაკეტილ მდგომარეობაში. მე ვერ ვიტყვი რომ თქვათ მაგალითად რომელიმე სიწმინდე უფრო მეტია ან ნაკლებია. არა რა თქმა უნდა, მაგრამ ჩაკეტილ მდგომარეობაში ანჩისხატის თვითონ იერარქიულად ანჩისხატის სიწმინდეზე მაღლა მდგომიც რომელია, კარგად სიმართლე გითხრა შეიძლება და მაცხოვრის სახეს შეხებული სიწმინდე მსოფლიო მართლმადიდებლური მნიშვნელობის სიწმინდე არის, ამას გამოხატავენ უკვე არა მარტო საქართველოში, არამედ გარშემო ქვეყნები, მხარდაჭერაშიც აგერმეტყველებს კვიპროსიდან, პოლონეთიდან, საბერძნეთიდან მოგდის წერილები ოფიციალური თეოლოგებიდან თუ ეკლესიებიდან. ამის მხარდასაჭერად უამრავ
ენაზე გადათარგმნილია მისი და თვითონ გვაქვს მაგის პატივი მონაწილეობა რომ გადათარგმნილიყო და არის ასე ვთქვათ როგორც ლოცვები, ისე ფილმები, ისე ისტორიები და სხვათა შორის უფრო ცოცხალი დამოკიდებულება აღმოჩნდა უცხოეთში, აქ რომ ვთქვათ 10-15 წელიწადი მოგვიხდა იმაზე ასე ვთქვათ გაცნობიერება რომ ხა იმიტომ არა რომ რაღაცას არ ვიცოდით ახლა სიმართლე რო გითხრათ იმ პერიოდისთვის ხატებს როცა ვარიგებდით მუზეუმში ამ ქართული ხატები არ იყო სამწუხარო სიტუაცია იყო მაგრამ იყო ბერძნული რუსული ხატები და ეს ხატები არ იყო და ხშირად ჩვენც ბევრმა არ იცოდა რომ აი ეს ხატები მაგალითად იგივე იმ ადგილზე მდებარეობდა და გარეთ რო ვიდექით ხშირად ასე ვთქვათ ვერ გაერკვია ხალხს სუბუქად რო ვთქვათ რომ რატო დგანენ ესენი გარეთ ანუ რაღაცა თავიანთი აკვიატება ათეული წლებია თან გახატა მე ნელ-ნელა და ეხლა ჩვენ დავაკვირდით წვიმაში თოლში ტრანსპორტი რომ მოძრაობს ავივლიან ჩამოივლიან ისე ერთხელ დავაკვირდით და ესე 10 მანქანიდან 7 მანქანა პირჯვარს იწეს ხოლმე იმ ადგილას იმიტომ რომ იციან შიგნით რაოდენ დიდი სიწმინდეების პატრონები ვართ ეხლა რაც შეეხება ჩვენ წერილთან დაკავშირებით ჩვენ პეტიცია შევადგინეთ 3 კონფერენცია მიუძღვენით ამ ანჩისხატის ხატის დაბრუნებას იმის შემდეგ რაც პრემიერ-მინისტრის სამსახურმა კულტურის სამინისტრომ მინდა ეს მიულოცო კიდეც ჩვენ ერთს პატარა გამარჯვება სარწმუნოებისკენ გადმოხრა თუმცა ბოლომდე კი არ არის ეს ყველაფერი მისული მაგრამ კეთილი ნება რომ გამოხატეს ყოველ შემთხვევაში მთავრობამაც და ეკლესიამაც და ასე ვთქვათ აი ამ ჩვენს მოთხოვნას რაღაცნაირად ყურად იღეს და ამ გაგრძელება ყოლა სურათიც მინდა რომ ანჩისხატის ტაძართან დაკავშირებით კი ბატონო შეიძლება რომ გვექნება იმის ფონზეც ვილაპარაკოთ კი ბატონო გვექნება ამაზე საუბარი ეს ის ადგილი იქნება სადაც ანჩისხატი უნდა გადაბზარდეს თავისი ეს ის ადგილია ბატონო საიდანაც დედაქალაქი დაშენდა და საიდანაც აღმოცენდა სადაც პირველი ლოცვები აღავლინეს მეფე ვახტანგ გორგასალმა მისმა შვილმა დაჩიმ განასრულა ეს უდიდესი ტაძარი და ამ თემებთან დაკავშირებით ჩვენ ასე ვთქვათ წერილებიც აგვაქვს როგორც მეფე დაჩის სახელი არის ასე ვთქვათ ჩდილში ასე ამ ტაძრის სახელი იყო წლების განმავლობაში და საუკუნეების მანძილზე ჩდილში ისე ამ ხატის თვითონ მისი სახელმწიფო ხატის პატივიც იყო მიჩtildeული და შეურაცხყოფილის მე ვიტყოდი იმიტომ რომ მას საეკლესიო წესებით ასე ვთქვათ ის პატივი არ მიეგებოდა მთელი 70 წელიწადი და აი ამ პეტიციასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ რომ ამ 3 კონფერენციის შემდეგ ჩვენ ერთი რომ პასუხი მივიღეთ რომ ამ ხატს ვაბრუნებთ, მაგრამ მეორე კუთხით კიდევ ჩვენ ერთიორჯერ აღვნიშნეთ რომ ხდება ხოლმე მე სხვადასხვა აზრები წარმოიშობა აი ახლა არ გვინდა ცუდი ვიფიქოთ, მაგრამ იქამდე ხანდახან აქტიურად რო არ იყვნენ კი არა ხანდახან ცოტა სხვა აზრიც რო გააჩნდათ ამ ხატის დაბრუნებასთან დაკავშირებით, ესეთი ადამიანები ხშირად მე აქტიურობენ ხოლმე რომ აი ხომარჯობია რომ სხვა ტაძარში გადავაბრძანოთ ხოლმე და მე გადმოვაბრძანოთ ანჩისხატის ტაძარში რაღაც ისეთ არის ჩვენ ძალიან რთული სიტუაცია ხა ჯერ ცოტა მაგას რამიზნით იზრდება კომერციული მიზნით იზრდება რა ხდება რთულია რამის შეფასება ბატონო ვახტანგ მე ყოველთვის ვერიდები რა ეხლა 30 წელიწადი გახდება ეხლა სულთმოფენობას რაც 1998 წელს ეს ტაძარი აი 70 წლიანი 60 რაღაც წელი იყო გასული, როდესაც ეს ტაძარი დაიკეტა და არ იყო კირიონ ასე ვთქვათ პატრიარქი კირიონის შემდეგ, წმინდა კირიონის შემდეგ ამ ტაძარში პრაქტიკულად ამბროსი ხელაიას რაღაც ნაწილი მოესწრო ამ ტაძარში მიდიოდა მეფეები ნიკიტა თალაქვაძე აუცილებლად ნათლობა ბავშვების მეფეები ის კურთხევა სვეტიცხოველში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მეფე დედაქალაქში ამ ტაძარში იჯდა და ამიტომაც იყო სწორედ როგორც მეფის ინსტიტუტის და როგორც წარმომადგენელი ეს ტაძარი აი ამ თვითყოფადობის, იმიტომ რომ მეფის ინსტიტუტი პრაქტიკულად თვითყოფადობასთან ასოცირდება და პარალელდება და აქედან გამომდინარე მუდმივ რეჟიმში იყო ზეწოლა თუ ცარიზმის დროს თუ მერე საბჭოეთის დროს მუდმივ ზეწოლას განიცდიდა ეს ტაძარი, იმიტომ რომ არაცეთ ის ინტერესში არ შედიოდა. ეს პანტოკრატორის რომელიც აი ეს მაკურთხეველი მარჯვენით შემდგომ უკვე ცარიზმის დროს გადაეკრა, აქაც რაღაცა დაკნინებული ფორმით არის ხელთუქმნელი ხატი წარმოდგენილი, იმიტომ რომ თითქოს დაკარგულია მისი შინგნით პირველი სახე რომ ის არის ხელთუქმნელი ხატი და ხელთუქმნელ ხატს განსაკუთრებული ნიშანი დასდევდა აი ამ მართლმადიდებლებაში რომ ის ხატი სადაც იქნებოდა ის ქვეყანა ამ ხატიდან განსაკუთრებულად უნდა ყოფილიყო დაცული. მადლი იქნებოდა იქ. თლიანად მართლმადიდებელი ერი, მაგრამ მადლი იყო დიდი სადაც ეს ხატი მებრძანდებოდა და ამიტომაც კონსტანტინოპოლის შემდეგ, როდესაც ედესიდან კონსტანტინოპოლში და კონსტანტინოპოლის გავლით როგორც თვითონ წარწერა ამშვენებს მოხდა ანჩაში აი ამის შემდეგ ანჩის შემდეგ ყველაზე დიდი როცა იავარყეს დაუკლარჯეთის ეს კუთხე ჩვენი მტკივნეული ისტორია რასაც მოგვითხრობს ხო აი ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ დედაქალაქის პირველი ტაძარი მე ახლა არ მეგულება დედაქალაქის პირველი ტაძარი ეს სიტყვა სათქმელად ადვილი ან სვეტიცხოველს ადვილად რა ამის გამო ასახელი შეუცვალონ ან კიდაც სამებას ან გენებავთ სიონს ძალიან რთულია სახელის შეცვლა თან საუკუნეების სახელი ოდესაც ქვია და
აი ამ ხატის ავტორიტეტი, ამ ხატის ასე ვთქვათ პატივი, თაყვანისცემა იმხელა დიდი იყო და ამის ხელთუქმნელობას კიდევ ერთხელ ხაზს უსმავს, იმიტომ რომ დომენტი კათოლიკოსი ძმა ვახტანგ მე-6-ისა, რომელსაც უცხოეთშიც ჰქონდათ მაშინ იმ პერიოდში ლათინები შემოდიოდნენ თავისუფლად საქართველოში, ვინც ისტორიას იცნობს იმ პერიოდში და განსაკუთრებული ასე ვთქვათ განათლებაც ჰქონდათ, იმიტომ რომ სტამბა ისეა და ურთიერთობაც ჰქონდათ, ასე ვთქვათ, ევროპასთან, ურთიერთობა ჰქონდათ მაშინდელ კონსტანტინოპოლთან და ასეთი ხალხის წარწერილი არის და ისე ჯერ ერთი რომელი კათოლიკოს პატრიარქი წააწეს შემთხვევით და მით უმეტეს ასეთი კათოლიკოს პატრიარქი, როდესაც იმ პერიოდში ეს ტაძარი სპეციალურად მოუმზადეს თანაც, ასე ვთქვათ, განამშვენეს, რომ ეს ხატი შებრძანებული იყო ქვემოჭალიდან პატივით დიდებით. სვეტიცხოველზე გამოატარეს, არ შეაბრძანეს, უდიდესი წმინდებზე გამოატარეს მცხეთაში, ჯვარი, ყველა, მაგრამ ამ ტაძარში დაავანეს და ეს ტაძარი მიუძღვნეს, ასე ვთქვათ, აი მაცხოვრის ხელთუქმნელი ხატის სახელს და ესეც ბეჭედია ამ ხატის ხელთუქმნელობისა და იმდროინდელი ჩვენი წინაპრების და კათოლიკოს პატრიარქთა ლოცვა კურთხევის და მათი რწმენისა, რომ ისინი შემთხვევით ან აასრს, ან ამის გამო არ შეუცვლიდნენ ამხელა, ეს იყო ძალიან დიდი მოვლენა, რომ ეს ხატი შემოგზავნდა თვითონ თბილისში და ამ თბილისის პირველი ტაძარი მიუძღვნეს. ეს იყო უფლისადმი პატივისცემა, გამოხატულება, როგორც აღნიშნავენ მარიამ ღვთისმშობლის სახელზე აგებულმა ტაძარმა მიიღო, დედა მიიღო თვისი შვილი, ასე ვთქვათ, ესეთი პატივით, ესეთი ქარაგმით, ესეთი ეპიტეტებით შეამკო იმდროინდელმა ჟამის თბილისელებმა ამ ხატის, ასე ვთქვათ, დედაქალაქში, აი ამ ტაძარში დავანება. აი კომუნისტების პერიოდში 60 წლიანი აი ამ ათეისტურ რეჟიმში მოხდა ის, ასე ვთქვათ, საბჭოურ მუზეუმებში და საბჭოურმა მუზეუმებმა რა თქმა უნდა თავიანთი ისტორიები მოარგეს, თავიანთი, ასე ვთქვათ, სასწაული რა თქმა უნდა სასწაულზე აღარ იყო საუბარი და დააკნინეს ამ ხატის როგორც ისტორია, ისე ასე ვთქვათ, მისი ღირებულება, ისე როგორც მისი სულიერი ღირებულება და აი დღეისათვის რაღაცნაირად წამოდგომა მოხდა ამ ყველაფერთან დაკავშირებით და ჩვენ პრემიერ-მინისტრის, კულტურის სამინისტროს, ეროვნულ მუზეუმს, საქართველოს მართლმადიდებელ ეკლესიას, სინოდს, საპატრიარქოს, ყველას დელსახოს, იმიტომ რომ ეს არის, თქვენ რომ წაიკითხეთ მამა გაბრიელეს, სანამ ერი არ დაიბნოს, ერი და ბერია და ერი და ბერის ერთობით უნდა მოხდეს ეს ყველაფერი. ეს ტაძარი არც ჩემია, არც ხვისია და ვერც ასე ვთქვათ, მით უმეტეს მისი სახელმდები ხატი. ეს არის საერთო დიდი ღირებულებისა რა. დიდი ღირებულება ბატონო ახალ თვითონ მართლმადიდებლობის, ასე ვთქვათ, სიდიადეა ეს ხატი და აქედან გამომდინარე ამ ხატთან დაკავშირებით განსაკუთრებული მოგზაურობა თქვენ ახლა წეღანა ისეთი სიტყვა ახსენეთ, რომ ცოტა ასე ვთქვათ, მეჩოთირება და ვინც ასე ვთქვათ, ალბათ მე მგონი ძალიან უგუნური უნდა იყოს ადამიანი, რომელიც ამ კუთხით ოდნავ მაინც გაიფიქრებს და ამ ჭუჭს გონებაში გაივლებს, აი წეღან თანხა ახსენეთ რაღაც, ხო? არა, ხო იმ არც მინდა დავიჯეროს, ლოგიკას რო ხვდები, ისტორიულ ადგილას უნდა დაბრუნდებს ხატი და აი მე არც მინდა დავიჯეროს, სიმართლე დაიწყებენ მაგას ჯგუფო, არაჩემთან უნდა გამოვიყო და ეგ რაღა გამოვა. არც მინდა დავიჯერო ესეთი სიბინძურე, მე ალბათ უფრო მგონია რომ რაღაც შეიძლება ზოგს გონია რომ ასე ვთქვათ დროებით უკეთესი იქნება თითქოს ხალხის რაღაც ნაკადის ჩამოვიდეს მოილოცოს. არანაირად პრობლემა არ არის, ჩვენ რა პრობლემებიც დაგვისახეს, ჩვენ მივყვებით თემას, რომ არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს ის რაც ზეგთა დაცვამ გითხრა რომ პარალელურ რეჟიმში შეიძლება გაკეთდეს პროექტი, მქონდა ministrთან შეხვედრა ბატონ მიხეილთან, გიორგაძესთან, ბატონმა მიხეილმა აღნიშნა თავის თანამშრომლებთან ერთად რომ ჩვენ ამ ხატს ვაბრუნებთ, ამ მოთხოვნას ვასრულებთ. უბრალოდ პროცესი ხო მიმდინარეობს იქითკენ რომ ასე ვთქვათ, არის ადამიანები რომლებიც რაღაცა კუთხით უნდათ რომ ამ გზას რაღაცნაირად აი სხვა შორის ბატონო და აი კიდე ერთხელ რომ გავიზიაროთ ამ ხატის იდეაზე ერთ წიგნი არის ესეთი ვასილ ჯავანაძეზე წიგნი. და ვასილ ჯავანაძე როცა იყო პირველი მდივანი ცენტრალური კომიტეტის იმ პერიოდში მუზეუმის დირექტორი მისვლა და უთქვია რომ მოსკოვიდან დეპეშა მივიღეთ და ეს ხატი და სხვა კიდე ისინი უნდა წავიღოთ მოსკოვშიო. თუმცა ჯავანაძე აი ერისკაცი რას ნიშნავს რა. უთხოვ წადი ხა დაკეტე მუზეუმი და ისე რომ მე ვერც გიპოვო რა. თვითონ გადაფრინდა მოსკოვში, ჩააწყო საქმე, რომ იქ აღარავინ აღარ იმასაკეთებდა. კი ბატონო, იყო შემთხვევები ნამდვილად მე აუგის თქმა არ მიყვარს. სუსტილობდა რომ გაეტანა აქედან ეს ეროვნული თვალსაზრისით კომუნისტების პერიოდში რაღაცა შინაგანი გზალვა იყო ყოველთვის, მე იმასაც ვიტყვი რომ არ მიყვარს ახლა მიუხედავად ჩემ მხარეს სულ აუგს იძახიან, მაგრამ მე არ მიყვარს მაგალითად ესე ადამიანზე პირველ რიგში უფლის წინაშე რაღაც ასე პოლიტიკური გადასვლა და ესე დამახინჯებულად აზროვნება. ალბათ თვითონ მუზეუმის თანამშრომლებიც 99 წელს ხო, ეროვნული რაღაცით ხო ეროვნული საგანძური როა ეს ყველას ესმის ახლა ეს 2 4-ია ახლა ამას რომ არ გესმოდეს, ნუ ანუ ქართველობაზეც უნდა აიღო ხელი ყველა, მაგრამ
ცოტა სხვანაირი გონების განზრევაა, საჭირო კიდევ რითმოვედით, ესერი რითმოვიდა. ამ დაგვიმახინჭეს, ცოტა ამ 60 წლიან ათეისტურ მაზრონებამ და მე ამ რაფინირებულმა კიდევ უხთოებამ შემდგომში რაც გაგრძელდა, ესეთი რეჟიმია, რომელიც ასე ვთქვათ, დიდად ჭეშმარიტ ქრისტიანობას არ ეძიებს. არევა, ხო, ესეთი ასე ვთქვათ, იგივე სახით შემოსვლა. ახლა ადრე თუ მუშაობდნენ პირდაპირ ძალადობრივად, ახლა ქურქით მუშაობენ. შემოდის ადამიანი მეც ქრისტიანი ვარ. ჩვენ თვალწინ არ მოხდა ვიღაც ბერძენი აფერისტი შემოიყვანა სააკაშვილის ხელისუფლებამ და იმაზე უნდა წავიღოთ უცხოეთში მუზეუმებშიო და ქვეყანა რაღაცები გაიტანეს და რა დაბრუნდა და რა ძერ კიდე იყო ესეთი შემთხვევაში იყო 99 წესაც შემთხვევები როცა არ გავიდა ეს წმინდები იყო ის ფაქტებიც კიდევ ახლა აღარ გამომეორდე მინდა ის 300 წელი დაკარგული სამუზეუმო სივრციდან წმინდები და ხშირად მუზეუმის თანამშრომლები და მისი ასე ვთქვათ გულშემატკივრები როცა განსაკუთრებით ვარძიის ერთ ფაქტს და ასე ვთქვათ რაღაც შემთხვევებს იგონებენ ცოტა ჩუმად ვიქნებოდი მათ ადგილას იმიტომ რომ ძალიან ბინძური ასე ვთქვათ მე არ ვიძახი რომ თვითონ მუზეუმის თანამშრომლების ხაზზე გადიოდა ეს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი ლაფსუსებია ძალიან დიდი დანაკარგია ერისთვის ამას ალბათ რაღაცა ერთობით უნდა მოხდეს ანაზღაურება და მე ძალიან გამიკვირდა ერთხელ გითხარით კიდეც მე მგონი გადაცემაში რომ კვიპროსში და გავმეორდებით ვინც არ მისმენდა რომ კვიპროსში მაგალითად ის ადამიანები და პატრიარქები განსაკუთრებით სახელმწიფოში მოექცნენ იმ პერიოდისთვის თურქეთში დაკარგულ საგანძურს დღესაც მთავრობა როცა მოხდა ომი ყიდულობს ამერიკაში თუ სხვა ქვეყნებში გაზიდული აქვს თურქებს და რაღაც იქ მაფია ჩამოყალიბდა ისინი იზიდავენ რაღაცა თავის ადგილას იყოს და თავის ასე ვთქვათ ჩვენ განსაკუთრებული პრეცედენტის და ისტორიული პრეცედენტის მომსწრენი ხდებით ამ ხატის დაბრუნებას, მაგრამ ამ ხატის დაბრუნებას ალბათ თავისი გზა აქვს მოსასუფთავებელი. ახლა იცით რა არის, არიან ადამიანები, რომლებიც ხშირად არასწორად იგებენ იგივე ღვთისნებას, აი იგივე მამა გაბრიელის სიტყვები. ჩვენ გავავრცელეთ ეს სიტყვები. დედა პარასკევამ დაგვიდასტურა და რომელიმე მამამ შევამოწმეთ იმ პერიოდისთვის და 60-იც მოქცეს იმ პერიოდში ეს სიტყვები დიდ ასე ვთქვათ თავ კიდეთ იყო დაკიდებული მუზეუმის თავზე ვერც ახლა ხელი ვერავინ ამდენი წლების მანძილზე იმ პერიოდშიც და მის ასე ვთქვათ მამა გაბრიელის აი წინათქმის წინამძღოლობითაც მოხდა ეს ყველაფერი გვეწეოდა შემწეიყო ყოველთვის სიტყვების მისი 60-იც თუმცა ეს ამ ბრძოლის შემდგომ გავიგეთ მისი სიტყვები ეს იყო 2003 წელიწადი მე მგონი ესეთ გაზეთში ჩემი სტატია ქვეყნებოდა და ჟურნალისტ მოუძებნია და დაწერა და მე ჩვენ გადავამოწმეთ სხვა დედებთან და მისი ასე ვთქვათ სულიერი შვილები დღესაც ზოგი მოძღვრები არიან სასულიერო პირები არიან ახლა ამდენად უფრო მომაკ ჩამოთვლა არ ჩამოთვლა ყოველ შემთხვევაში ეწევიან ამ საქმეს პატივსცემენ მოძღვრის მათი მოძღვრის ასე ვთქვათ სიტყვებს მე ვიძახი ის რეალურად აღიქვავს ახლა არიან ადამიანები რომლებიც ცოტა კარგად ვერ განუსაზღვრიათ და აქვთ თავიანთი ისეთ დამოკიდებულება რაღაც უფლისნება არ არის ანჯერი უნდა რაღაცა განიწმინდოს ვინ უნდა განწმინდოს ეს უნდა განწმინდოს უფალმა ან ვინ უნდა განწმინდოს ვინმეს მიუღია მონაწილეობა მოწლიან განწმენდა არის ხო ეს ყოველივე ის გზა თუნდაც იმ მუზეუმიდან თუნდაც წერილობით რომ მომხდარიყო ამდენი ჯაფისედაში რომ ეს განწმენდას არ ემსახურებოდა თითოეული აზრი დამახინჯებული რომელიც სწორად განიმართება თავში ეს განწმენდა არ არის განა ადამიანები ამას არ უნდა ხედავდნენ ყოველთვის აქვთ ესეთი ფარისევლური მექანიზმები აი წეგან ქურქი ვახსენე სიტყვა რომ თუ ვთქვათ მაგალითად უნდათ რომ აი დამოკიდებულებაში წინამდებობა გაგიწიონ დღეს აღარ ხდება თქვა პირდაპირ წინამდებობა და შევა სულიერი რაღაცა ხო დაგიპირისპირონ და შიგნით ამდოს მარტო ეკლესია თავისი წესებისგან კი არ უნდა განიწმინდოს ცოტა ამბიციისაგან შურისაგან და ბოხმისაგანაც უნდა გავიწმინდოთ რომ ერთობა ვისწავლოთ რაღაცნაირად აი ეს ეგოისტური რაღაცეები ხო რომელიც აშკარად ყვირის და ჩანს და ერთ-ერთზე ვხედავთ სამარცხვინოა იმ ადამიანების მიერ ვინცგანაც კეთდება ხოლმე ხმამაღლა ეს განცხადებები და არც ფარავენ აი ამ სამარცხვინო ესე ვთქვათ განწყობას თავისას არც ფარავენ საზოგადოებაში და უნდათ რომ შენიღმონ ვითომ სულიერებით და ვითომ რაღაცა ერთი კენჭის გადამგვდები წევლები არ არის ერთ-ერთ გადაცემაში მაშინ მე შეგეკითხეთ სულფასოვანი პასუხი მივიღე მაგრამ მინდა ჩვენი მაყურებლებისთვის გასწროიყო თვითონ ეკლესია, მოდი ესე ვთქვათ, საპატრიარქო. თვითონ აი რა აზრი ტრიალე, ერთიანი ამ საკითხში ბატონ ზაზა. ეხლა რა არის იცით, არის საკითხები, არის თემები, რომელიც თემებიც აი ძალიან კულუარულია და ძალიან ასე ვთქვათ, ფაქის მიდგომებს საჭიროებს. არა, მე კულუარული პიროვნებებზე არ გადის. ეხლა მე გეტყვით, ეს თემა პიროვნებებზე არ გადის. საეკლესიიდანაც იყო რა თქმა უნდა პრობლემები, წლების მანძილზე, მქონდა ეს პრობლემები, ნუ რა ვიცი, ხა ბოლოში ყოველ შემთხვევაში
იმ გარკვეული ნაწილი ჩვენ გვინდა ჩავთვალოთ ესე ყოველ შემთხვევაში რომ შეიცვალეს შეხეთულება, სწორი დამოკიდებულება გაუჩნდეთ ამ ყველაფრის მიმართებაში და სწორი პოზიციებიც დაიკავეს, მაგრამ ხშირად ხანდახან ახლა ადამიანებს იცი არა გვაქვს ჩვენ ესეთი დამაჯერებლობა და არც არავინ უნდა მოგთხოვოს, იცი ამდენი წლების განმავლობაში აი ამ თემას პირდაპირ ჩვენი მოვალეობაა პირველ რიგში რომ წენა დავივიწყოთ და საქმეს მივხედოთ და წინ წავიდეთ. ახლა დამაჯერებლობა კიდე რომ თქვა მაგალითად იწამო ადამიანი გეუბნება იცი რომ მოდი შენ მე დამიჯერე მე ამას გავაკეთებ რაღაცას. ხო კი ბატონო მე დაგიჯერებ სიტყვას, მაგრამ აუცილებლად იმ საქმესაც შევხედავ, რომ რას გააკეთებ, რა ნაბიჯებს გადადგავ ამ ყველაფერთან. ხო, ამის მიხედვით ახლა ვიღაცას თუ ილუზია აქვს, რომ აქ ვინმე შეიძლება უცბად ამხელა-ბრძოლა, თქვა მაგალითად სიტყვაზე ცუფალმა შეგვაძლებინა, ეს შეიძლება უცბად ამ თვალები დახუჭო ან რაღაცა, შეიძლება დილობა დაიცვა, კულტურა დაიცვა. წესი დაიცვა ქრისტიანული მშვიდობის ყოფილება დაიცვა ის ვინც ის 30 წელიწადი და 20 წელიწადი ბავშვს ძდირა იმ კავკასიური ცაცის იმას ენანება ამის გახლეჩვა ხო და ყველაზე მეტად ფაქიზად ის უდგება თორე მეორე მხარეს შეიძლება ზოგს აინტერესებს არ აინტერესებს ზოგს თუ მოხდება თუ არ მოხდება ხა ძალიან არ ინერვირებს საერთო გულის ტკივილად ვერ იქცა თვითონ ეს თემა და ჩვენ მით უმეტეს ახლა არანაირი რამე ისიც არ წარმოადგენთ ალბათ უფალმა ესეთი უბრალო ადამიანები აგვიჩია ეკლესია ჩვენთან ყველაზე ესეთი ინსტიტუტია რა, რომელსაც ხალხი პატივს ასწევს რა. რა თქმა უნდა, ეკლესიამ გადაწყვიტა სამართლებელიც გადაუხადა ამ თემას, წერილის დაიწერა, ცოტა მოგვიანებით, მაგრამ დაიწერა ყოველ შემთხვევაში ამ ჩვენს მოთხოვნაზე პასუხი, რომ პირველად იყო პრემიერ-მინისტრის სამსახურიდან და კულტურის სამინისტროდან, რომ ასე ვთქვათ, ადეკვატური წერილი იყო, რომ წერილში იქნებოდა დადებითი პოზიცია მათი და პასუხს ითხოვდნენ, პასუხიც რა თქმა უნდა დაიწერა, მაგრამ ის შემდგომ მაინც ეს ჩვენი ქართული ბუნება ვიღაცა ვითომ სულიერ სიტყვის და ამ დროს შეიძლება გაიყოს. ახლა მე კულტურული მემკვიდრეობის კუთხით ერთი კუთხით გქონდა ჩვენ აი იატაკთან დაკავშირებით, ტაძრის იატაკთან დაკავშირებით. სხვა მხრივ ისე მოხდა რაღაც ღვთისმშეწევნით, რომ ბოლო წლებში სახურავი კედლები ესენი თვითონ ტაძრის, გუმბათი რაღაც ეზო შეიძლება რაღაც პატარ-პატარა ნიუანსები მუდმივად აკეთოს ადამიანმა. ტაძარში შიგნით ეს პირობები შეიქმნა. ახლა იყო იატაკზე საუბარი და ამ იატაკის თამდევად მოგცა ძეგლთა დასვამ, რომ ის რეკომენდაცია, რომ ოფიციალურად წერილობით საპატრიარქოსაც და ჩვენს რომ შეიძლება მის თამდევად გაკეთდეს, ასე ვთქვათ, პროექტი. და ჩვენ არ გვინდა რომ ეს პროექტი ვინმემ გაგვაჩეროს. ეს გვინდა ეს პროექტი განხორციელდეს. და ასევე იყო იატაკზე საუბარი, მაგრამ როცა ანჩისხატის ტაძარში თვითონ ასე ვთქვათ ამ საკითხთან დაკავშირებით გაირჩა და კონფერენციაზე მამები და ეს ხელმოწერებში მიიღეს თვითონ მონაწილეობა, სხვა სასულიერო პირებთან ერთად რა თქმა უნდა გაგვიკვირდა რომ 2015 წელს თუმცა ამ ტაძარს უთხოვია რომ იმ დანარჩენ სამუშაოებთან ერთად კედლებთან და საფუძველთან ერთად იატაკიც გავაკეთეთ და თავიანთი გეგმა შეუთავაზებიათ და აი მათი პასუხია ესეთი რომ არსებული ისტორიული იატაკი შესანარჩუნებელია, ანუ ავთენტურობას გულისხმობენ, შეიძლება არსებული იატაკის რესტავრაცია, ნაკლული ადგილების შევსება და ახალი შეუსაბამო ქვების შეცვლა ძველი ქვების მასშტაბის გათვალისწინებით. საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტო. ეს ერთხელ უკვე იყო მაგას გასაგები. ანუ ეხლა ხანს, ანუ ეს თემა როცა უთხოვიათ, ამათი პასუხია და ეხლა როდესაც უკვე ხატის გამობრძანებაზე არის და ეხლა ეს საბაბად რო გამოვიყენოთ, ამას უკვე ხელოვნურად ჩავთვლით. ჩვენ არ გვინდა ეხლა გვინდებით ეხლა იმ კულტურული მემკვიდრეობამაც და თვითონ ძეგლთა დასვამაც კარგი პასუხები გაქვთ იგივე სიგნალიზაციასთან დაკავშირებით, იგივე ამასთან დაკავშირებით თამდევად შეიძლება პროექტის გაკეთება. რა თქმა უნდა, albათ ეს გადაწყვეტილებასაც ელოდებიან თვითონ რაღაც მაღლიდან გადაწყვეტილებას, რომ თვითონ ასე ვთქვათ, რაღაც კვეთრი განცხადება არ გამოუვიდეს. ეს მაღლიდან გადაწყვეტილება ბატონო და იყო 2012 წელს მე მახსოვს ბატონ ბიძინა ივანიშვილის იზარდა რომ ეს უნდა დაბრუნდეს ისტორიულად ქართული ოცნებას რომელიც დღეს ხელისუფლებაში არიან იყო ეს განცხადებები ნეტა რა იყო მაგათი ნეტა რა არსოერიო რომელმან იცის თაყვანისცემა შენი ამ ხატის ასე ვთქვათ საგალობელი გალობანი ანჩისხატისანი ივანე ანჩელის და ნეტა რა არიან მისი თაყვანისცემლები მისი ოდნავად პატივის მიმგებელნი და ეხლა ძალიან დიდი პატივი იქნება როდესაც მათთვისაც და თვითონ უფლის ხატისთვისაც როდესაც მთავრობა იმ მთავრობის პერიოდში მოხდება ეს ყოველივე რა თქმა უნდა როცა ამ და სხვა გადაბზანება და შეშონება უნდა გამოვაცხადო რამდენიმე წუთი უცბად გაივლის ეს ჩვენი რეკლამა და გადავიდეთ მეორე ნაწილზე ამ საინტერესო თემას დიდი შეწევნა იქნება არ გადართოთ რამდენიმე წუთში ყურადღება დაგიბრუნდებით მეორე ნაწილით გადაცემა სამართალში მედია კავშირი ობიექტივი აგზელებს მუშაობას ეს გადაცემა სამართლის მეორე ნაწილია სულმად ყავს ბატონი ზაზა ნანობაშვილი რეჟისორი ანჩისხატის ისტორიის მკვლევარი და ჩვენ სწორედ ანჩისხატზე ანჩისხატის ეკლესიასთან დაკავშირებით
მით გვაქვს ეს გადაცემა. პირველ ნაწილში განვიხილეთ ბატონმა ზაზამ შეეხო იმას თუ აი პეტიცია იყო ამ ანჩისხატთან დაკავშირებით და ფაქტობრივად ამ პროცესში მოხდა ჩვენი პირველი ნაწილი და მინდა რომ გავნაგზო ბატონო ზაზა. ისე დღესდღეობით აი პოზიცია გასაგებია ხელოვნებს რაღაცა ნაბიჯი გადმოიდგა. მაგრამ თვითონ რამდენ ხანში შეიძლება რომ მოეწყოს ეს სიგნალიზაცია იგივე ესეთი პირობები, სადაც შეიძლება ეს ხატი გადმოგზანდეს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდა და ჩვენი ასე ვთქვათ გავაგზავნოთ ეს აი ამ თემებთან, ამ ჩვენ გულშემატკივარ თემებთან, ამ დიდი ხატის თაყვანისემის ესეთი ასე ვთქვათ შემადგენელი ნაწილი არის მსჯელობა. პავლე მოციქული ბრძანებს რომ ურთიერთსიმართლე გამოარკვიეთო და ასე ვთქვათ თქვენი გადაცემა განსაკუთრებულად სამართალი, თვითონ სიტყვაც ისეთია. ეხმარება ნამდვილად აი ამ კონტურებს, კეთილბოროტის კონტურებს, შავ-თეთრ კონტურებს, რომელიც გვინდა რომ გამოვკვეთოთ, რომ ამ ხელი არ შეეშალოს და ჩვენ სწორედ აი ასე ვთქვათ გვინდა რომ აი ამ მოთხოვნის პირდაპირ წაგიკითხოთ თვითონ ამ პეტიციაში რა მოთხოვნაც იყო. რომ ეს სწორედ პეტიცია ეძღვნებოდა იმას, რომ ჩვენ რამე აი შეყოვნება, ხელოვნური შეყოვნება არ მივიღოთ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ანჩისხატის ტაძარში იგივე იატაკის პრობლემა იქნება, იგივე დაფინანსების პრობლემა იქნება და ეს პრობლემები გადაჭრილი არის პრაქტიკულად. ჩვენ ხელოვნური ბარიერები არ შეგვიქმნათ რა ამასთან დაკავშირებით და პირველ რიგში პროექტი იმისი, რომ ეს სახატის კიოტი შედგეს თავისი ასე ვთქვათ თერმოტემპერატურული რეჟიმით უმაღლესი დონის, არა იმ დონის დღეს რომ მუზეუმებში უყენიათ, თუნდაც კომისია მოვიწვიოთ და შევამოწმებინოთ შემდგომში ბოლოში, როდესაც ამას გავამზადებთ. და შემდგომ ისე მოხდეს ამ ხატის გადმობრძანება, თითოეული ნიუანსი, თითოეული ასე ვთქვათ, ის მომენტი, რაც დღევანდელ ტექნოლოგიებს პასუხობს, ამ დაცვის თვალსაზრისით იქნება გათვალისწინებული ყველანაირად. რა თქმა უნდა, სულიერი თვალსაზრისით. ჩვენ ხატის დაცვა სამდე აი მაგის ანალოგები უცხოეთში არის, ხო? ეს რომში და იმაში რომ ბევრი არის სხვადასხვა აზრები შექმნილი, 10 საუკუნის უფრო ძველ ხატებს ვთქვათ, მაგალითად ივერონში გაქვს ეს პასუხი, რომ აღარ ჭირდება კლიმატი, მაგრამ დღეს რადგანაც ისე არის, ვერ გავსვით უფალს, საბაბად რადგანაც ამას იყენებენ. ხო, მაშინ ხო. ეს ამას არ მივიცემთ ამის საბაბს. ეხლა ეკლესია ანჩისხატისა, ეს საერთოდ სირცხვილია სპეციალისტების მიერ, მე როგორც გავარკვიე, მე მიხდება ყველაფრის თავად. ხო, გავარკვიე საერთოდ სინესტეზე საუბარი. იმიტომ რომ აქ არის გლეზე დაფუძნებული. სინესტე შეიძლება სხვადასხვა ტაძრებში, ქალაქში, მით უმეტესად უამრავი ასობით მდინარეების და ნაკადები გადის ქალაქის ქვედა ფენაში და ეს სპეციალისტებმა ნამდვილად ამეთანხმებიან რომ ასე არის. ეს შეიძლება სხვა ტაძრებში მართლაც გინდას დიდი იყოს და გინდას პატარა იყოს, ეს შეიმჩნევა კიდეს და განხილვის საგანი იყოს. ანჩისხატის ტაძარი არის კლდეზე დაფუძნებული, თანაც ამდენი საუკუნის აი დიდი სქელი კედლები, რომელიცაც არ მიყარებია, არ გაკარებია ესინის და თუ ხა ხელოვნურად ქვაფენილი არ იყო და რაღაც გუბეს დონეზე არ გროვდებოდა ეს წყალი და ეს მოვლილია ეს პრობლემა მთლიანად. და მეორე საკითხი ჩვენ გვინდა აუცილებლად შევეხოთ ამ მოთხოვნას და გვინდა შევეხოთ კიდევ კულტურულ მემკვიდრეობას. ამ მოთხოვნაში პეტიციაში განსაკუთრებულად გამოყვეს სასულიერო პირებმა მიიღეს უამრავმა მონაწილეობა პეტიციაში. მე არ ვამბობ იმ 100,000-ზე მეტ ხელმოწერას, რომელიც წლების მანძილზე ჩაბარებულია. აქ არის საუბარი აი ამ პეტიციაზე, რომელიც ბოლოს შედგა, რომ ჩვენ ხელოვნურად არ გაგვიწელონ და პირველ რიგში რომ მანდატი ნდობისა იყოს აღიჭურვილი ერთი მხრიდანაც და მეორე მხრიდანაც და ჩვენ ამ კომისიაში განსაკუთრებულად ანჩისხატის გადაბრძანების კომისიაში მივიღოთ მონაწილეობა როგორც სრულუფლებელმა წევრებმა. იმიტომ რომ ჯერ ერთი საინიციატივო ჯგუფის თუ დემოკრატიას ვამბობთ დარღვევა, იმიტომ რომ ადამიანებმა მე მეორე მომენტი იმ გამოცდილება, რომელიც ამ წლების განმავლობაში დაგვიგროვდა. მერე მესამე მომენტი ამ წლების განმავლობაში გამოჩნენის ამ ფინანსებლების გამოჩნენის ასე ვთქვათ ჩვენი მოგზაურობების დროს თუნდაც ამ ხატით უცხოეთში ის ადამიანები რომლებიც თვითონ ამას შექმნიან ამ კიოსკს გააკეთებენ ამ ყველაფერს შექმნიან და ეხლა ისეთ რაღაც ძალიან ის უნდა იყოს უგუნურება და რაღაცა ან პიროვნული წინამდებობა და რაღაცა ეს ყველაფერი ასე ვთქვათ რაღაც არ მოვიდეს თავის ადგილას და საერთოდ პიროვნულს ასაც ხშირად ჩვენ ქართულ სივრცეში ხვდებით ხოლმე ეს არის საერთოდ ქრისტიანობაზე ადამიანმა უნდა ნაკლებად ისაუბროს, როდესაც ადამიანს პიროვნული აწევს. თუ თემატურია და თემატურად რაღაც წინამდებობა და პირიქით თქვათ მაგალითად ხატმებრძოლობას, ვიღაცა მადანაშეულებს და პირიქით ეკლესიის წინააღმდეგ რაღაცა ბრძოლას მადანაშეულებს, ეს შეიძლება რომ ამაღლა გამოვიდეს. რაღაცა პიროვნულად შენ ვიღაც ადამიანის წლების განმავლობაში არ მოგწონდა, ნებიცოდიან მე შენ გაარკვიე რომ თქვათ ეგრე არ ყოფილა, მაგრამ თქვათ მაგალითად მე კიდევ მაინც რაღაცა არ გასვენებს, თამით უმეტეს თუ სასულიერო პირი ხარ, სისხლია, ეს არ შეიძლება.
ამის გამოგლა გამოტანა. ხო, ჩვენ ვერიდებით ამის გამოტანას და თუ ვინმე მაინც და მაინც მოინდომებს, ამისთვისაც დათვართ ბატონო ვახტანგ და თან ცოტა უფრო ისე გონიათ ძალიან ისე ფაქიზად არ იქნება ეს ამბავი რა. უბრალოდ ვერიდებით და ჯეჯრობით ნაბიჯ-ნაბიჯ მივყვება. მაგრამ ეს ვისი გასწოდია ძეგლთა დაცვის გადასაწყვეტია ეგ თემები? არა, კულტურის სამინისტრო ძეგლთა დაცვამ გაგვცა ჩვენ პასუხი, რომ თამდევად შეიძლება რომ პროცესი დაიწყოს ბატონმა ნიკამ, გაგვცა პასუხი და ბატონმა პატამ ქონდა საუბრები, ქონდა კონსულტაციები მინისტრთან, რომ ეს თემები არ შეჩერდეს ანჩისხატის ტაძართან მიმართებაში და ის მიზეზი და საბაბის, რომელიც თითქოს რაღაცა იმ იატაკთან დაკავშირებით არის, ესეც ძალიან ისეთი ადვილად მოგვარებადი აღმოჩნდა და რა ვიცი ხა ამ დოკუმენტს მე მგონი ვერავინ ვერ უარყოფს და ანჩისხატის ტაძრის ყოველ შემთხვევაში ცოცხალი სასულიერო პირები და ცოცხალი მრევლია იქ, ვინც ამის მომსწრე იყო იმ პერიოდში, ვინც მომსწრე იყო ამ ფაქტების, რომ ამასთან დაკავშირებით მე სწორად მიმაჩნია, ეს ამისი ათხრა, დათხრა, გადათხრა, იქ საფლავებია წმინდანების, იქ ასე ვთქვათ, ამისი კიდე ხელმეორედ ამოტრიალება, რაღაც უკვე რაღაც ხელოვნურებას დაემსგავსება და ჩვენი აუთენტურობა ჩაგვიწერეს კიდე ძეგლთა დაცვამ და განსაკუთრებულად ეხლა არის ქვების შეუსაბამო. მე მახსოვს ანჩისხატის ტაძარში ჩვენ უდიდკანვე 30 წლის წინ რო გაიხსნა თვითონ ვისნობდით მამარევას, მე ბავშვობიდან ვისნობ თვითონ წინამძღვარს და იქით ვიწევდა ყოველთვის მისვლა, მრევლი უფრო აქტიური, უფრო შემდგომ 90-იანი წლების შემდგომ მოხდა ჩვენი აქტიური ჩართვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის პირველი წლებიც გვახსოვს და იქ იყო იქ ადგილას ეხა სადაც სახატის პროექტია გამიზნული, იქ იყო ფიცრით გადაფარებული და ესეთი თხრილი იყო შიგნით რა და მე ესე ვთქვათ პატარა ფილები დავაგეთ რომ ფეხი არ ჩავარდნოდა ვინმეს და ესეთ ხო რაღაც ის ფიცრის ის ყოველთვის რაღაც ჭრაჭუნობდა და მოკლედ იმ პატარა ადგილი ამით ამოვასეთ. შეუსაბამო ხვებია კი ბატონო, ვეთანხმები ნამდვილად ძეგლთა დაცვას, მაგრამ ამის გამოცდას სჭირდება აი როგორ გითხრათ რა, ამის არც ფიქრი უნდა ბევრი, ამას უნდა კარგი დახვეწილი მუშაობა, რომ ქვები შეირჩეს იატაკზე, მსგავსი იმისი, როგორიც არის განლაგებული, ეს ქვები მოისუფთავდეს, მოიწმინდოს. ეხლა იმის სიძველეზე ლაპარაკი რო იცი რა არის, მოდი ახალი დავაკვეთე. მე გადაწყვეტილება სწორად ჩავთვალე 2015 წლის, რომ ნამდვილად ეხლა და ის ადგილები უნდა შეიცვალოს რა. სადაც მინახია ბატონო ვახტანგ, ეხლა მაცხოვრის საფლავიდან დაწყებული, დამთავრებული ნებისმიერ დღესდღეობით სოფელში ყველა მისდევს ძველს. ყველა მისდევს ძველს, ეგ კი არა ეხლა სამების ტაძარზე რო იყო საუბარი რაღაც დროებით გადაბრძანებაზე ამ ხატის ერთ-ერთმა სასულიერო პირმა ესე ცოტა ესე მამა გაბრიელის ისეთი ხუმრობას კი მოიშველია რომ ეს იქნებაო დაახლოებითო ჩოხა ახალუხში გამოწყობილი სომბრეროთი რა ანუ იცი რა ყველაფერს თავისი ლაზათი დაწყიდა მე ხა გუშინ დავედი და აწყურის ღვთისმშობლის ხატი დაბრძანებული ცალკე მინდოდა რაღაც პატარა ლოცვა მე თქვა აი ამ ჩვენ უკეთურებასთან დაკავშირებით რო უკვე მოგვადგნენ და პრაქტიკულად გვიკეთებენ წინადადებას რომ ეს არის წინადადება ჩვეულებრივი რომ არა მარტო ბავშვები და ახალგაზრდები პრაქტიკულად რა ვიცი ხო უხეშად არ გამომივიდეს მაგრამ რეალობას ხანდახან დავინახოთ გაუპატიურებით გვემხრებიან თვითონ ქვეყანას არა მარტო იმაზეა საუბარი უფლებათა დაცვა პრაქტიკულად მესის გიგზავნიან რომ ხვალე ზეგო ასე ვთქვათ თქვენ შვილებსო თქვენ იმას უნდა გარყვნილობა და ამ ყველაფერს შესწავლა და ასე ვთქვათ ამის ფონზე დაცემა ერის და ეხლა ამას როგორ უნდა შეეგუო ადამიანი და რა თქმა უნდა აწყურის ღვთისმშობლის ხატს განსაკუთრებულად შევევედრეთ და იცი რა არა მარტო ამ ხატის ისტორიულ ადგილას დაბრუნებას არა მარტო საქართველოს ძველოში მცხოვრები ჩვენი მოქალაქეები არამედ მართლმადიდებლები არამედ უცხოეთშიც აი თქვენ ვერს მოგზაო რომ ემიგრაციაში იმას და ყველა შეხურებს ამას კონფერენციაზე თვითონ კვიპროსის დელეგაციას დაესრო და არ მინდა სიტყვა გამექცეს სამების ტაძარზე ძალიან ესდიდებული ტაძარი გვირგვინი აშენდა ნამდვილად მაგრამ ყველაზე ისეს ნელბედობის შავს მართლმადიდებლობის მაგრამ და უდიდესი ღვაწლია როგორც პატრიარქის ისე ამხსენებლების ღმერთმა შეუწიროთ ყველას მაგრამ არანაკლებ პატივი და მე ვიტყოდი უფრო დიდი პატივი იქნება დედაქალაქის პირველი ტაძრის პატივი იმიტომ რომ აქაც დიდ მონაწილეობას იღებს მთავრობას საპატრიარქო რა თქმა უნდა ხარ არის ისიც ჩვენ არ დროებით არ ვცხოვრობთ ამ ქვეყნად ჩვენ პატივისცემა პატრიარქისა მუდამ ჟამს გვავალდებულებს ამას მისი ღვაწლი მისი შრომა არა დიდხანს ასოცხლოს ღმერთმა მისი სოცხლეში არამედ რა ვიცი ღმერთმა ასე თქვათ რამდენი საუკუნეს არ უნდა იყოს საქართველოს ხო ეს უკვე ღვთისნებაა და ღვთისგანგებულება მისი პატივი მისი დიდება მუდმივად უნდა იყოს ახლა სამების ტაძარი რო არის აშენებული თქვათ მაგალითად მე თითოეულ იმას ვფრთხილდები რომ შევდივარ რომ ეს არის პატრიარქის სამების დაწერილი პატრიარქის მოწონებული პატრიარქის დადებული მაგრამ სიმართლე გითხრათ არანაკლებ პატივს მივაგებ დომენტი კათალიკოსის იმ ლოცვა-კურთხევას და იმ ტაძარს რომელმაც და რომელ ღვთივგამზნობილი მამებმა ეს ხატი ამ ტაძარში
დააბრძანეს, შეუცვალეს სახელი ამ ტაძარს, დაარქვეს ანჩისხატისა, დღემდე ანჩისხატი ქვია და როდესაც ჩვენ კულტურული მემკვიდრეობის ასე ვთქვათ სხვა ქვეყნებში ყავს მეგობრები და მათ კოლეგებს აი ამ თემის კოლეგებს გამოვესაუბრეთ, მათ სხვათა შორის ესეთი სურათი გვითხრეს, რომ ძალიან იშვიათობას წარმოადგენს თვითონ კომპლექსური ძეგლები. კულტურული მემკვიდრეობის თვალსაზრისით. განსაკუთრებით 10 საუკუნის მიღმა თუ არის. კომპლექსური ძეგლი რას ქვია, ისეთ პატონო ვახტანგ, როდესაც ასე ვთქვათ, საუკუნეების მანძილზე ამ ორ დიდ სიწმინდეს, ორ დიდ საგანძოს, ანუ ორ დიდ ისტორიულ რაიმე ნივთს ერთმანეთთან კავშირი ჰქონდათ. ჯერ უბრალო საგნებზე აგებენ ხოლმე ძალიან დიდ ისტორიულ, ასე ვთქვათ, აი ამ კომპლექსურ ძეგლებზე ძალიან ისეთ მნიშვნელოვან ისტორიებს და გარეკლამებდა და ეხლა 10 საუკუნის ზევით მყოფი ტაძარი და მით უმეტეს აქ არის 15 საუკუნეზე მიღმა თემები და აღარ შევდივარ იმ დავაში ამ ხელთუქმნელი ხატი არის ეს ჩვენთვის მორძღუნეთათვის ესე იგი ამისი კომპლექსური საუკუნეების მანძილზე 3 საუკუნის ერთად ყოფნა და ამ ტაძრის სახელი წოდება მისი და ამისი დაშორება ეს არის საერთოდ კულტურული მემკვიდრეობის დასაფლავება რა და საერთოდ თუ ერთს კულტურაზე აქვს და სიძველეზე და ერთს თუ აქვს ამ ყველა თემაზე მიდგომა ხო იქ რა თქმა უნდა მეორე აზრი ეს იციან კიდეც ამ თემაზე არ საუბრობენ მაგრამ არ ვიცი ხოლმე ვიღაცას გულში ბატონო ვახტანგ ბოდიში ბაზილიკა სამნავიანი კარგი ტაძარი ესედაც დღეს არ ვშორობთ ისეთი ნდობის ვიღაცას შეიძლება ფანდების ქვეყანა არის საერთოდ რა ახლა ვიღაცა ამბობს მოდი დროებით გადავაბრძანოთ რაღაც მომიზეზებით წეგან თქვენ რაღაცა ახსენეთ მე არც მინდა დავიჭირო ვიღაცამ რაღაც შეიძლება კეთილი გაგებით შეიძლება რაღაცა მე ვერანაირ პრობლემას ვერ ვხედავ და მეორე კუთხით კიდევ აი გვინდა რომ ეს სწორედ ეს დაჩქარება რადგანაც ამბობენ რომ მე უნდა აუცილებლად მის დედა ეკლესიაში ანჩისხატში დაბრუნდეს ჩვენ ამას ისე არ დავტოვებთ ჩვენ აუცილებლად მივყვებით და ვიტყვით აი რა პრობლემაა კი ბატონო შეგვიქმნათ ეხლა მე არ ვიცი თუ ამ ხალხს ექნება ამისი უნარი და უფლება და სახელმწიფო და ყველა ერთად გადავწყვეტ რომ ამას ორი ადგილის შეცვლა და სამი ადგილის შეცვლა ამ ხატისთვის პრობლემა არ არის და სარწმუნოებრივად მიუდგებით ესეც გადასაწყვეტი ესეც კომისიისგან და აქაც უნდა ერთობლიობა იყოს და აქაც ეხლა ვინც 20 წელიწადი ეს თემა მოიტანა ესე გააგდო გვერდზე რომ ეხლა მისი რა არის მე მომივიდა და აქ კაბინეტში მევზივარ და ეხლა ამის ხელმოწერა მე შემიძლია და ამიტომ შენ სადღაც გვერდზე გაგწევ ხო ესე არ მოხდება რა ეს მე ესე მგონია რომ ეს უფლის ხატი თვითონ არ დაუშვებს აი ესეთ რაღაც ლაფსუსებს და ჩვენ სწორედ აი ამ მოთხოვნის თავი ძირი ეს იყო ამ პეტიციის რომ ანჩისხატის ამ უდიდეს სიწმინდის დროულად დაბრუნებისთვის პროცესი რომ არ გაიწეროს აი სიტყვების კი მოგვიხდა ამის ჩაწერა ვთხოვთ სასწრაფოდ დაიწყოს იგივე მთავრობას და იგივე საპატრიარქოს ეროვნული მუზეუმის მიერ ხატის ჩასაბრძანებელი კიოტის პროექტზე მუშაობა სათენადო თერმოტემპერატურული რეჟიმის გათვალისწინებით. არსებული ვითარებიდან გამომდინარე საპატრიარქოს თხოვთ გაიგზავნოს წერილი საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს დაცვის პოლიციის დეპარტამენტში ანჩისხატის ტაძარში შესაბამისი დაცვის პირობების შესაქმნელად. ჩვენ როგორც ინიციატორები და ხელმომწერთა წინაშე ვალდებულნი ასევე მოვითხოვთ მუზეუმში ყოფ ქართულ წმინდებთან დაკავშირებული ნებისმიერი ქმედება, გადაადგილება, ტაძარში დაბრუნება, ხელშეკრულების დადება და ასე შემდეგ იყოს გამჭირვალე, ვიყოთ საქმის კურსში და მონაწილეობას ვიღებდეთ კომისიაში როგორც წევრები. და პეტიციას უამრავი ხელმოწერა მოყვება და მე სამწუხაროდ ჩვენ მთავრობიდან ისიც კი მოგცეს ფორმა, როგორი ფორმით შეიძლება დაიწეროს, რომ დაცვის პრობლემა უკვე სიგნალიზაცია და ამ ყველაფერთან დაკავშირებული პროცესები დაიწყოს. და ეს ერთი ქაღალდიც, რა ვიცი, აი ჯეჯრობით მოლოდინისში ვართ რომ საპატრიარქო და უნდა დაიწეროს. რამდენი ხან შეიძლება ეს მოგვარდეს აი თქვენაც ჩამოთვალე. აი მე რომ მკითხოთ ახლა ამ წერილის დაწერას უნდა ყველაზე მეტი რაღაცა დღეები თქვათ მაგალითად, ხო? გაკეთებას ისინი გვპირდებიან რაღაც დავიწყოთ, მაგრამ რო არ იწყება და სულ რაღაცა ის ხდება, ყოველთვის ადამიანს ეჭვი ექნება, რომ ანუ რაღაცას რაღაცა არ უნდა, რაღაც ახლა რა არის იცით? მეორე მომენტი არის ესეთი რა, ისიც ყველაზე მეტად გვეშინია. თქვათ მაგალითად ყველაზე მეტად დღესდღეობით მუშაობები ხდება, რომ ინიციატივის ჩამოშორების მომენტი რა ფაქტობრივად. ეხლა ინიციატივის ჩამოშორებაზე საერთოდ ჩემს ჩამოშორებაზე ამ თემებზე და საინიციატივო რაღაც ასე ვთქვათ. კარგა ხანია ეს და ჩემი თვალით ვიცი ეხლა ფაქტებით ვიცი დოკუმენტები. მე გაჩერდება საერთოდ. აი მე რა მოხდება მაგაზია საუბარი საერთოდ იმ სამებაში კი ააბრძანებენ ან ის მოხდება თუ ისი ფოთის ზუგდიდის თემა მოხდება ისეთ კომისიაში რო არ შეყავ ხარ რო არ გესაუბრება არავის ზედმეტად უცდელურად არ ვესაუბრები მიუხედავად ძალიან დიდი მიზეზებიც ამაქვს რაღაცა მივდივარ ყველას და კულტურულად აბსოლუტურად უხსნი რომ აი რა შეიძლება გავაკეთოთ როგორ შეიძლება გავაკეთოთ რანაირად მივუდგეთ რანაირად ეხლა იცი რა რაღაცას თუ გონია რომ რაღაცა ესეთ მოძრაობას გააკეთებს და მე ხამას ვერ დავინახავ ეგ ეხლა ძალიან საბავშვო ბაღი არის ხო და ამიტომაც მე მინდა გულწრფელი დამოკიდებულებები პირველ რიგში ამ ხატის მიმართებაში ერის მიმართებაში და ვიღაცა თუ ესეთ მოძრაობას გააკეთებს მე ესე მგონია რომ ერის წინაშე უბრალოდ თავს გაიმშხავებს მეტი არაფერი რა ამიტომ ჩვენ მშვიდობის ყოფილურად მივუყვებით ამ საქმეს და კვირისთვის
მე ამ კომპლექსურ ძეგლებთან დაკავშირებით ძალიან ვრცელი სასაუბრო არის მე ამ ანჩისხატის ტაძართან ერთად კიდევ გეუბნებით ეს თემა 30 წელიწადია ეს ტაძარი გაიხსნა 96 წლიდან მე რაც მაგ ტაძარში 95 წლიდან რეგულარულად დავდივარ პატრიარქის წინა მოთხოვნიდან მოყოლებული თითქმის პროცესებში ვარ ჩართული ეს არის დაახლოებით 23-24 წელიწადი ნუ იმის იქითაც ეს ტაძარი რო გაიხსნა თავისთავად ამ ხატის ისტორიას თავისთავად გაგვახსენა ამ ხატის დაბრუნებამ თვითონ ჩვენი მშობლებიც მამა რევაზიც იმ პერიოდში ანჩისხატის ტაძართან თავის დამოკიდებულებები ჰქონდათ რომ არაბთა ტონობის პერიოდში ერთადერთი ეკლესია იყო სადაც ზარი-ზარება შელებოდა. არის რეკვა და სიმართლე არ გამოლევიათ ანჩისხატის ტაძარში. ზარის ეკლესიასაც კი ეძახდნენ მაგას, რომ იქ ირეკებოდა მარტო ერთად. იქ და თალაყვაძე ბოლო ანჩისხატის დეკანოზე ხმალ აღმართული იბრძოდა იგივე საბჭოეთი რო შემოვიდა იმ პერიოდში 1920-იან წლებში. და მე მდელსახურებით ძალიან საპატიო ხალხი იყვნენ ამ მთელი იმის განმავლობაში ამ ანჩისხატში. უფლისწულების იქიზდებოდნენ და ნუ მოკლედ მესხების იმ დიდი კათოლიკოს პატრიარქებისა და იმ დიდი დეკანოზების რომელთაც ამ ტაძრის ისტორია არის და იმ სამრევლო სკოლების, რომელიც აღდგენაც გვინდა ჩვენ. ძალიან წიწილებივით გამოვიყურებით ბატონო ვახტანგ. ვიმეს არ ეგონოს, რომ ჩვენ რაღაცას 20 წლიანი და გინას 30 წლიანი ვიცოდით, ჩვენ ვიღაცამ რაღაცას წარმოვადგეთ და რაღაც. ჩვენ ძალიან ისეთ ჩვეულებრივ რეჟიმში ნეტავ რაღაცის სულისთვის არ გო აღმოჩნდეს ერისთვის და ჩვენთვის თორე საერთოდ ძალიან დაკნინებულ მდგომარეობაში და სამარცხვინო ადამიანი, როდესაც სემინარიაც იყო ერეკლემოვანი ადამიანი, რომელიც გაივლებს გონებაში, რომ ამ თემით ან ისპეკულირებს, ან ასე ვთქვათ რაღაცა რეკლამა მოიპოვოს, ან ასე ვთქვათ ასეთი სიწმინდის წინაშე. როცა უდიდესი მეფეები, კათოლიკოს პატრიარქები, რომლებიც დიდომებს იგებდნენ, ჩვენაირი კი არა დღესდღეობით სიტყვა რო ვერ ამოგვიყიდა სიტყვის გაშინი. დიდომებს იგებდნენ, თამარ მეფე, მოყოლებული უდიდესი ასე ვთქვათ მეფე არ ყოფილა და კათოლიკოს პატრიარქი მაგ ტაძარში ამ ხატისთვის თაყვანისცემის დიდი ნიმუში რო არ დაეტოვებინა სიგელგუჯრებით თუ და თვითონ დაჩის ვახტანგ გორგასლის ბიჭის როგორ ის არის ცოტა უკანა იმაზეა გადაწეული გამოწეული გვაქვს ადამიანის ისტორია როგორი სასახელო მეფე იყო და თბილისი ფაქტობრივად მაგკაცმა ააშენა ასე ვთქვათ რა ბატონო ვახტანგ თქვენი სახელიც რო ამ თემებს აქვაშუქებთ ასე ვთქვათ რაღაც ვახტანგ გორგასლის სახელი ქვიათ და შეგვეციოს ამ დიდი მეფის მადლი მეფე დაჩის რეაბილიტაცია ცოტა ისეთი სიტყვა მაგრამ მისი ასე ვთქვათ რაღაცნაირად საიდუმლოდ გადაფარო აი ამ სახელის როგორც ტაძრის ისე ხატის ასევე მისი ამშენებლის სახელიც ესეა რაღაცა სულ ყველაფერი რაღაც იდუმალებაში და რაღაც დაკნინებულ მდგომარეობაშია როგორც მეფის ტახტი ასევე შიგნიდან მე მგონი ყველაფრის აღზევება ყველაფრის ასე ვთქვათ წინსასწრის ნაბიჯი იქნება აი ამ ხატის გამობრძანება და კვირა სწორედ აი ყველას გვინდა მოუწოდოთ კვირისთვის ჩვენ ეს კვირა დღე არის განსაკუთრებული დღე ქართველებისთვის იოანე ზედაზნელის და მისი 12 მოწაფის დღე და არის კიდევ გარდამავალი დღესასწაული ნიკეის პირველი მსოფლიო კრების, საიდანაც ჩვენი მსოფლიო კრებები მომდინარეობს და ჩვენ განსაკუთრებულად გვინდა ამ 300-მდე მეტი მამა და 2000 ერისკაცი იღებდა მონაწილეობას ამ კრებაში და სხვათა შორის ეს ტრადიცია სხვა ქვეყნებში ჩვენ გვხვდება ერისკაცთა უფლებების ასე ვთქვათ თავისი ლეგიტიმაციური ფორმები აქვს სხვადასხვა ეკლესიაში და მე ჩვენ ხმამაღალი განცხადება არ მინდა გავამოვიდეს ზოგან ძალიან ისეთ სერიოზული კვირას სადაც ანჩისხატია დაბრძანებული დღესდღეობით მოვუმზადოთ ამ ხატს ასე ვთქვათ თავისი დასაბრუნებელი სადიდებელი გზა ერმა ხო აი ეს სიმართლეებიც უნდა გავარკვიოთ აუცილებლად და პირველი საათისთვის ხელოვნების მუზეუმი სადაც თავისუფლების მოედანთან პუშკინის სკვერის წინ მდებარეობს ყოფილი ცეკავშირი რო იყო იმის სკვერზე აი ხელოვნების მუზეუმში პირველი საათისთვის შევიკრიბებით და ამ სალიტანიო ანჩისხატით მოხდება დედაქალაქის გარშემო შემოლოცვა იქნება აუცილებლად განხილვა იქნებიან მოთხრები ვიქნებით ჩვენც აუცილებლად ამ მიმოხილვა აი ამ ყველა მოვლენის და მე იმ წმინდა წერილებში ცვლილობით იქნება ესეთი სალიტანიო ანჩისხატთან ერთად ჩვენ გვექნება აი სიწმინდე რომელიც ჩამოგვიტანეთ ჩვენ კვიპროსიდან აი კიდე სურათი აჩვენეთ სამი წუთი დარჩა მაგრამ იქნება სურათები აჩვენოთ იქ სიწმინდეა ხელში რომელსაც ნახავთ იქ შიგნით სიწმინდეა კრეტის მამებმა სპეციალურად გადმოგცეს ჩვენ აი ამ კუდუმოს მონასტრიდან გადმოგცეს ამ საქმის შესაწევნად და აუცილებლად ასე ვთქვათ ეს სიწმინდე იქნება გამობრძანებული ჯერ მხოლოდ ანჩისხატის ტაძარში ერთხელ შეკვეთილი წირვა ჩატარდა აი ამ ხატის დაბრუნებისთვის და იქ ქონა მებრძანებული და ესე საზოგადოოდ არ ქონია გამოტანილი მოლოცვა აი ეს ანჩისხატია და აი შემდეგი სურათი იქნება უკვე ეს სიწმინდე რომელიც გამოტანილი იქნება აი აგერ ეს ბატონმა ზაზამ ჩამოიტანა სულ ერთი თვის წინ სხვათა შორის მოგვიწყნეს ძალიან ისეთი კუდუმოს მონასტერში ქონიათ ამ მამების დანერგილი წესი რომ ამ ხატის
მცირე ნაწილი უნდათ რომ ჩვენთვის გადმოეცათ, მაგრამ ისი აღმოჩნდა რომ ამ ყუდემოს მონასტრისთვის უნდა წინამძღვრისთვის მაკარიოსისთვის ეკითხათ, ეთხოვათ და იქ წესი ქონიათ რომ 3 დღე უნდა ესეთ მნიშვნელოვან საკითხებზე ილოცოთ და იქიდან მოუვიდეთ 3 დღის შემდეგ რომ პატარა ნაწილი დაიტოვეთ თქვენ და ეს მთლიანი ლუსკომა რომელიც ლუსკომაში ვერცხლში ჩადებული ლუსკომით რომელიც სიწმინდე უნდა ტაძარი აშენებულიყო ესო ასე ვთქვათ გაატანეთ აი ამ ადამიანებს ამ საქმის შესაძლებლად რომ სადაც მოლოსებს ჩაატარებენ ამ ხალხთან ერთად აი გვიას მამა გაბრიელის 60 საათზე ანჩისხატში ბუხრანთუბანში ანჩისხატში არა ბოდიშვილი ხელოვნების მუზეუმში სადაც ანჩისხატის დედანი და იქიდან იქნება მსვლელობა და ჩვენ მოქალაქეებს ჩვენ ტელემაყურებლებს გასული აქვს დიდი მადლი იქნება რომ შევუერთდეთ ამ წმინდა წიგნებსაც წავემძღვარებთ წინ ლამპარა ანთებულებს ბიბლიას რომელთაც აი ნიკეის 7 მსოფლიო კრების წინ თავარ წიგნად ქონათ და იმ 7 მსოფლიო კრებას დიდი ჯულის კანონს რომელიც ასე მოგვიხდება ჩვენ გვინა არ გვინა მისი აღსრულება დრო და დრო იმიტომ რომ ეს არის ჩვენი მაცხონებელი წესები და ჩვენი მაცხონებელი კანონები დიდი მადლობა ბატონ ზაზა ძალიან საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა ჩვენი ტელეკომპანია კვლავ არ დატოვებს ამ საკითხს ისე და ყოველთვის ზადა ვართ რომ გავაშუქოთ იმიტომ რომ ანჩისხატი თითოეული ადამიანისთვის ჩვენ ვფიქრობთ რომ ძალიან დიდი მადლია ჯერ საქართველოსია და ის თავის ისტორიულ ადგილას უნდა დაბრუნდეს მე ჩვენ ტელემაყურებლებს შევახსენებ ბატონი ზაზა ნანობაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი რეჟისორი ანჩისხატის ისტორიის მკვლევარი და კვირას პირველ საათზე ხელოვნების მუზეუმში გელოდებით ყველას მუზეუმის წინ სამლოცველოში და რა ვიცი ერის საქმეა და ერთობით შეგვიძლებინოს ღმერთმა ამ ხატის დაბრუნება დიდი მადლობა მე დაგიბრუნდებით კვლავ შემდეგ პარასკევს და განვიხილოთ კიდე აქტუალური თემები დიდი მადლობა